მასხარა იყავი და მასკარა დარჩი სამწუხაროდ. რა ლაპარაკია ახლა? არ არის შენ მის ელაპარაკები? შენ გელაპარაკები დიმა. არ, მოდი ახლა, მოდი აქ. რა გინდა? კგბ-ს აგენტია ეს. მაგაზე რა გვაქვს? ვერ რაც გაკეთებული მაქვს. რა გააკეთებ? რა მაგას ვერ ვამბობ, არ ვიტყვი მაგას. ვერ იტყვი, იმიტომ არ გაიკეთებია არაფერი. არ იცი შენ. არაფერი არ გაიკეთებია ქართველი ხალხისთვის, არ გაიკეთებია მით უმეტეს დევნილებისთვის. გეკითხები რა რა გვარი ხარ შენ? მე როლანდ გოგოხია ვარ, დავით გოგოხია. ხო და მე არაფერი არ გამიკეთებია. გეკითხები რა გაიკეთებია. ვერ ვიტყვი. არა სასწრაფო. ხო, იმიტომ რომ გამყიდველი საქციელები ჩადენილი და მაგიტო ვერ იტყვი. ძალიან მარტივია. აი ეს არის თქვენი სახე, აი იმას რო უშლის ხალხს. მე ახლა შენ იმის მაგივრად რომ მე ახლა იმის მაგივრად შენზე შენი ხრის ერთი ბიჭი მყავს მე ასაკს არ აქვს მნიშვნელობა. როცა სიმართლეს იძახი ასაკს არ აქვს. კაჩაობას მე არ ვიწყებ და თუ შეიძლება ტერმინები შეარჩიეთ. კაჩაობა მე არ ეკაჩაობა. ახლა ესე დამიძე ახლა სიმართლეს რო გეუბნები. მე ჯერ ხელებით არ გელაპარაკებ. აბა ეს რა არის, ჟარგონებით მელაპარაკები. არ გელაპარაკებ. ესაა თქვენი აი ეს ოლიგარქული რაღაც რუსული ისე მანერები. შენ თუ რაღაცა გაწუხებს ახლა და მე რა მაწუხებს იცი? მე ჩემ ტელეფონს რა მაწუხებს იცი? რა მაწუხებს იცი გითხრათ? თუ დამის კითხვა გიპასუხებ. რა მაწუხებს იცი? აი თქვენი გამყიდველი პოლიტიკა. რა გამყიდველი? მე გამყიდველი და შენ ჩემზე პატრიოტი ხარ. კი ვარ. კი ვარ. შენ რო პატრიოტი იყო, აი ეგეთ რაღაცებს არ გააკეთებ. რას? ძალიან ბევრს ისე. მაინც რას? გაყევი ახლა შენ მინისტრს და აი ეგ მალე ვერ შემოხვალ. მე გპირდები მაგას. ძალიან მალე და მიყვებით ეგ თქვენ სამშობლოში წახვალთ ეგ რუსეთში. ძალიან მალე რუსეთში. მე ისაა თქვენი სამშობლო. ჩემი სამშობლო არის საქართველო, სადაც მაშინ მიხედეთ საქართველოს და მიხედეთ ამ ქვეყანას. გამიხედეთ გაფსებულ დადიხართ კოსტუმები და ხალხი მშიერი კვდება დევნილებს ყურადღებას არ განათლებას რატო არ აქცევთ ყურადღებას აფხაზეთში? რო დარბიან ოკუპანტები და უშლიან ქართულ ენაზე. სამაგერო პრემიებს იწევთ და მიგავთ იმედში რა ქვია დადიხართ იმედში. გეკითხები ერთი გააკეთეთ განცხადება. მე მელაპარაკე რატო არაფერი არ გააკეთეთ? რამე რეაგირება გააკეთეთ? ჩართე დიპლომატები რამე განცხადება გააკეთეთ? დადიხართ აქ და კონცერტებს მართავთ და იმას შვებით. ეგ არის ნორმალური? ეგაა პატრიოტიზმი? ახლა ბევრი რამე რო არ კეთდება და ვერ კეთდება, ამას ჩვენც ვლაპარაკობ. ვერ კეთდება სხვა, არა. ვერ კეთდება სხვა, მაგრამ არ რო არ აკეთებთ მაგაზე მაინც რა გითხარი, რა გავაკეთე? რა გააკეთე? აბა მითხარი. ელემენტარულს გეუბნები, ელემენტარულს გეუბნები. გალში ავიკრძალეს ქართული ენის განათლება. მერე? ბავშვებს, ბავშვებს ათევენ განათლებას მშობლიურ ენაზე. რა გააკეთეთ? რა გავაკეთე? მე ლიჩნა. ლიჩნად არ მაინტერესებს, ლიჩნა და ლიჩნებით არ ვლაპარაკობ. სამინისტრომ რა გააკეთა? თქვენი პირდაპირ მოვალეობა რაც რა გააკეთეთ? ჩვენმა სამინისტრომ, ჩემი ტექსტით ჩვენს მთავრობას, ღარიბაშვილს. ღარიბაშვილის მეორე გამყიდველია. წერილი. აბა ვის მივწერო, აბა შენ მოგწერო, შენ რა შეგიძლია, ანუ მე რა ელემენტარული ან ჩართე დიპლომატები, ან გაეროს მიწერი, არ უნდა ჩართე. ღარიბაშვილი. მელამ თავისი კუდიო მოწმე დაიყენაო, ღარიბაშვილს ელაპარაკები? გამყიდველს ელაპარაკები? ის არის ხელისუფლება. ღარიბაშვილს როგორ მიმართებ ბიჭო აფხაზეთის ისა ხარ, რა ქვია მთავრობის 25 წელი გამორკვევების ისთვის აფხაზეთი. მაგას როგორ მიმართებ? არა არის გამყიდველი ღარიბაშვილი. ადამიანი რომელიც იტყვის იმას, რომ 25 წელიო თვითგამორკვევისს იბრძოდნენ აფხაზები. არის თუ არა ეს მოღალატეობრივი განცხადება, ეკითხები. მე იმისი ადვოკატი არა ვარ, მაგრამ ადვოკატს არ გელაპარაკ, ერთი რაღაც ის ხო მაინც თქვა რომ არის თუ არა, არის თუ არა მოღალატეობრივი განცხადება ეგა. როდესაც ღარიბაშვილმა გააკეთა განცხადება, აფხაზები, სეპარატისტი აფხაზები 25 წლის განმავლობაში თვითგამორკვევისთვის გვებრძვიან. არის თუ არა ეს მოღალატეობრივი განცხადება, გეკითხები. თვითგამორკვევაზე რომელიც დათანხმდება, ის არის მოღალატე. ანუ მოღალატეა ღარიბაშვილი, всё, ძალიან კაი. მაშინ მაგ მოღალატესთან ნუ ხართ. ვის დათანხმდება? მაგ მოღალატესთან ვის დათანხმდება? აი გაიაზრობენ. თვითგამორკვევაზე ვის დათანხმდება, ის მაგას გეუბნები რომ მოშორდით ხელისუფლებას. ვის გათანხმდება რომ აფხაზეთი დამოუკიდებელია, ამაზე წინააღმდეგ მივდივარ. ელემენტარული ყველამ არ იცის აი ეგ რა ხდებოდა. ეს აი თქვენი პირდაპირ მოვალეობა. ძალიან კაი რო აღიარო რომ ღარიბაშვილი მოღალატეა. დიმაჯანიანი პატრიოტი, ხო?